მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერ საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. ბუდაპეშტში ოფიციალური ვიზიტის დღე მეორე რამდენიმე საათში საქართველოს პრემიერ-მინისტრი უნგრეთის პრეზიდენტსა და ეროვნული ასამბლეის სპიკერს ხვდება. ირაკლი კობახიძე საქართველოს მთავრობის სრული შემადგენლობით ბუდაპეშტში გუშინ ჩავიდა. ქვეყნის პრემიერს უნგრელმა კოლეგამ უმასპინძლა. შედგა როგორც პირისპირ, ასევე გაფართოებულ ფორმატში შეხვედრები. აქცენტი ორ ქვეყანას შორის არსებული მაღალი დონის პოლიტიკურ ურთიერთობებსა და სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების კიდევ უფრო გაღრმავებაზე გაკეთდა. საქართველოს-უნგრეთის პირველი პირების გარდა დატვირთული იყო მინისტრთა კაბინეტის წევრების დღის წესრიგიც. სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებმა კოლეგებთან არაერთი შეხვედრა გამართეს. გაფორმდა მემორანდუმებიც. გუშინვე ჩატარდა ორი ქვეყნის მთავრობათა შორისი კომისიის ხდომა. დავიგებთ საქართველოს-უნგრეთის ერთობლივ კულტურის დღეებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებდით მარტო საქართველოს დღეების ჩატარებას უნგრეთში და წარმოვიდა ისეთი შემოქმედილი წინადადებები, რომ ჩვენც თქვით, რომ კოლაბორაციას იქნებ შეუწყოთ ქართველი და უნგრელი არტისტების ხელს და ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ აქ გავაკეთებთ კულტურის დღეებს და მეორე მხრივ იგივე პროგრამას, ან შეიძლება ცოტა უფრო განსხვავებულსაც საქართველოში. ექსტრემიზმისა და პროპაგანდის დაფინანსებაში ადანაშაულებს ბრიტანეთის ელჩს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ბრალდებები გაერთიანებული სამეფოს დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელს შალვა პაპუაშვილმა ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში წაუყენა და მათზე პასუხის გაცემა მოითხოვა. ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა გარეტ უორდს ბრალი დასდო 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში ჩარევაშიც და მას ვენის კონვენციაში ახსენა. აღნიშნულ ბრალდებებთან დაკავშირებით რუსთავი ორმა ბრიტანეთის საელჩოს წერილობითი შეკითხვით უკვე მიმართა. დიდი ბრიტანეთის საელჩომ გუშინ შეგახსენებთ, რომ გავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ აუქმებს დაგეგმილ გრანტს და მის მიზეზად საქართველოს ხელისუფლება და ის კანონი დაასახელა, რომელიც პარლამენტმა რამდენიმე დღეში უნდა მიიღოს. წერილში გამოთქმულია შეშფოთება, რომ მისია ვერ დააფინანსებს არასამთავრობო სექტორს, წინასწარში აქვს ეჭვი 4 ოქტომბრის არჩევნების სამართლიანობაში და წუხს იმ დაკარგული შესაძლებლობის გამო, რომელიც მათი თქმით მიზნად ისახავდა არჩევნების პროფესიონალური და გამჭვირვალე მონიტორინგის ხელშეწყობას. ბრიტანეთის ელჩს არ ვიცი მე ხარ როგორ მოვიდა ეს ამბავი, მაგრამ თავისი თავი ამხილა ექსტრემიზმის და პროპაგანდის დაფინანსებაში. დღისით ბზისით ამბობენ, უნდა დავაფინანსოთ პროპაგანდა და უნდა დავაფინანსოთ ექსტრემისტული ჯგუფები, რომელიც ბოიკოტს უცხადებენ არჩევნებს და ესე უნდა დააკვირდნენ არჩევნებს. კიდევ ერთხელ ახლა არ ვიცი რა თქმა უნდა ახლა მნიშვნელოვანია ბრიტანეთის ელჩმა გააკეთოს ამაზე განმარტებები. ბრიტანეთის ელჩმა დაარღვია ვენის კონვენციის 51 მუხლი პირდაპირ თავად ერეოდა არჩევნებში. ის ცდილობდა გავლენა მოეხდინა მოქალაქეების აზრის ფორმირებაზე, მოეხდინა ეს გავლენა ქართული ოცნების წინააღმდეგ. შესაბამისად მისი მიზანი იყო ქართული ოცნების დამარცხება და სხვის მოყვანა ხელისუფლებაში. დავსვათ კითხვა, ვისი მოყვანა? ვინ არიან? ხო ხედავთ ახლა ვინ არიან? ვინ არის ეს ძალა? ეს ძალა არიან ისინი, რომლებიც ერთის მხრივ ნახეთ ჩვენ რაც იყვნენ და საგამოძიებო კომისიაში ვისმენთ კიდევაც რა ტერორი დაატრიალეს საქართველოში და ესენი არის ხალხი, რომელიც თავარ პრობლემას ქართული ოცნებისა ხედავენ იმაში, რომ ჩვენ არ უჯერებთ უცხოელებს. და ამბობენ რომ მათ პირველი რასაც გააკეთებენ, დაუჯერებენ უცხოელებს. აი ეს არის კითხვა და ამაზე უნდა გასცენ პასუხი. ეს დამალობანასო თამაშობენ ელჩები, გამოვლენ რაღაცას იტყვიან, მერე ხმას არიღებენ და ეს რაღაც უკარებასავით არიან, ასე არ არის. რახან ჩაერთნენ ქართულ პოლიტიკაში, რახან შემოვიდნენ წინასაარჩევნო კამპანიაში და იყვნენ ამის მონაწილეები, კეთილი ინებონ ახლა და მოიქცნენ როგორც პოლიტიკის მონაწილე სუბიექტები და გაგვცენ პასუხი, რატო ერეოდა ბრიტანეთის ელჩი არჩევნებში. ეს არის ბრალდება, რომელსაც მე მასთან დაკავშირებით ვაყენებ და გასცეს პასუხი, იყო თუ არა ეს ცდელობა, რომ გავლენა მოეხდინა აზრის ფორმირებაზე ქართული ოცნების წინააღმდეგ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში გამოეხმაურა პოლონეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებასაც. საუბარია ტუსკის იმ მოსაზრებაზე, რომ მისი მთავრობა ევროკავშირის ქვეყნებში ლობირებს საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შეწყვეტას. შალვა პაპუაშვილმა ხაზი გაუსვა, რომ დონალდ ტუსკის გადადგომას მოსახლეობის 45% ითხოვს. მან ასევე ყურადღება გაამახვილა პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრზეც, რომლისთვისაც პარლამენტის სპიკერის თქმით მიხეილ სააკაშვილი დღემდე დემოკრატიის შუქურა. შემდეგ რაც საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხდა მისი კანდიდატი,
პარლამენტში მას უმრავლესობა ყავს და ასე ვთქვათ მან შეეცადა ის რომ ის მარცხი რაც განიცადა საპრეზიდენტო არჩევნებში დაეკომპენსებია პარლამენტში კიდევ ერთხელ ტექნიკურად მიღებული დობით, თუმცა რა თქმა უნდა მათ შორის მონაცემების მიხედვით 45% დაახლოებით მოსახლეობის ითხოვს პრემიერ ტუსკის გადადგომას. ამ მთავრობის წევრი არის ბატონი სიკორსკი, საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც მიხეილ სააკაშვილს დღესაც აცხადებს დემოკრატიის შუქურად და მოდერნიზატორად. ანუ ამ ღირებულებების მქონე საგარეო საქმეთა მინისტრი ყავს, რომელიც სავარაუდოდ არის დაკავებული ზუსტად ამ უმრავლესობის შეკოწიწებით, რომ რაიმენაირად საქართველოს ასე ვთქვათ იმდენად შეაწუხოს საქართველოს, რომ იქნებ შეძლონ გარედან ხელისუფლების შეცვლა და სააკაშვილის მსგავსი პოლიტიკოსების ხელისუფლებაში მოყვანა. ისაუბრებენ თითქოს პოლიტიკურ და ხელისუფლებასთან დაკავშირებით, მაგრამ ქართულ ხალხზე დააბრალებენ საბოლოო ჯამში და აბრალებს საბოლოო ჯამში მის ამ საქციელს და ქმედებს. დონალდ ტუსკის განცხადება საქართველოსთან მიმართებით არ უკვირთ მმართველი გუნდის სხვა წარმომადგენლებსაც. ქართულ ოცნებაში ამტკიცებენ, რომ პოლონეთის ამჟამინდელი ხელმძღვანელობა მიხეილ სააკაშვილის ლობისტია და ვიზა ლიბერალიზაციის შანტაჟისთვის გამოყენებას ცდილობს, რაც არ გამოუვა. ბუნებრივია პოლონეთის ამჟამინდელი ხელმძღვანელობისგან სხვას რას უნდა ველოდოთ. ის არის ტუსკის და ასევე სიკორსკის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ყავს. არიან პირდაპირ ლობისტები სააკაშვილის. ამის შემდეგ ბუნებრივია ის ჩვენ გვებრძვის. სწორედ აი ეს კანდიდატის სტატუსი, ვიზა ლიბერალიზაცია შანტაჟის და მუქარის ინსტრუმენტად გამოყენებული. ეს არის და ეს არაერთხელ იყო მცდელობა, რომ შეეჩერებინათ, მაგრამ იქ არის მექანიზმები, რომელიც მადლობა ღმერთს აზღვევს საქართველოს აი ესეთი გადაწყვეტილებისგან. ასე რომ ტუსკმა შეინახოს თავისი მუქარები. უკვე მესამე დღეა სამი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ბრიუსელში არიან. ძლიერი საქართველოს ნაციონალური მოძრაობისა და სტრატეგია აღმაშენებლის წევრები შეხვედრებს სალომე ზურაბიშვილის ფორმატის სახელით მართავენ. ოპოზიცია ვიზიტის მიზნად საქართველოში პოლიტიკური კრიზისის დაძლევას ასახელებს, თუმცა განსხვავებული მოსაზრება აქვს საკითხზე მმართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში თვლიან, რომ მათი პოლიტიკური მოწინააღმდეგების ბრიუსელში ჩასვლის რეალური მიზანი წინასაარჩევნო და ახალი დირექტივების მიღებაა. ოპოზიციური პარტიის ლიდერები იმყოფებიან ბრიუსელში და საუბრობენ ჩვენი ქვეყნის მომავალზე. საუბრობენ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალზე და იმაზე, თუ როგორ გამოვიდეთ არსებული ღრმა პოლიტიკური კრიზისიდან დროებითი ადმინისტრაციის პირობებში ხელახალი საპარლამენტო არჩევნების გზით. აი, ეს არის ის გზა, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენ საზოგადოებას მოუტანს სიკეთეს და ჩვენ საზოგადოებას მოუტანს კეთილდღეობას. ჩვენი ადგილობრივი რადიკალები საზღვარგარეთ მიემგზავრებიან, როდესაც ურთულესი პერიოდი უდგათ, ნამდვილად ურთულესი პერიოდი არის თვითმმართველობის არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე, მათ სრულად განულებული რეიტინგი აქვთ, შიდა არეულობა და ერთმანეთში დაპირისპირება, ურთულესი პერიოდი აქვთ, რადგან ვერ გადაუწყვეტიათ და არ მიუღიათ სათანადო მითითებები, ვინ იღებს მონაწილეობას არჩევნებში და როგორ შეალამაზონ არჩევნებში მონაწილეობის გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა აღნიშნულ კონსულტაციებზე აუცილებლად ჭირდებათ თავიანთი დამკვეთების განმარტებები და მითითებები, სწორედ ამისთვის არიან ისინი ჩასული. მეხანძრე მაშველებს პროფესიულ დღეს ულოცავს შინაგან საქმეთა მინისტრი. ეს დღე კიდევ ერთხელ უსვავს ხაზს თქვენი პროფესიის მნიშვნელობას, სამსახურს, რომელიც გმირობას, სიმამაცესა და თავგანწირვას გულისხმობს. მეხანძრე მაშველებო, თქვენი ყოველდღიური მუხლჩაუხრელი შრომა, მაღალი პროფესიონალიზმი და მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა განსაკუთრებული დაფასების ღირსია. შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველთვის თქვენი მხარდამჭერია და მომავალშიც იზრუნებს, რომ თქვენი ღვაწლი სათანადოდ დაფასდეს. წერია უწყების მიერ გავრცელებულ მინისტრის მილოცვაში. ნარკორეალიზატორი დააკავა აჭარის პოლიციამ 54 წლის წარსულში ნასამართლებ მოქალაქეს ნარკოტიკის უკანონო შეძენა, შენახვასა და რეალიზაციაში ადანაშაულებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე ბრალდებულისგან რამდენჯერმე მოახდინეს ნარკოტიკის საკონტროლო შესყიდვა. მითმტკიცებად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალება ბუპრენოფინი, დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. კახეთისა და მცხეთა-მთიანეთის რეგიონებში კანონდარღვევის ფაქტები გამოავლინეს ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლებმა. საუბარია უკანონო სახერხ-საამქროსა და სახელმწიფო ტყის ტერიტორიაზე აღმოჩენილ სამ ერთეულ უნებართო სანახშირეზე. ერთი მათგანი ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალ სოფელში, მეორე კი თიანეთის მუნიციპალიტეტში მდებარეობდა. ორივე მათგანი დაილუქა, მასალები კი სარეალიზაციო ადგილობრივ საქმიან ეზოებშია გადატანილი. შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევი ოქმები.
ბუნებრივი რესურსების უკანონო სარგებლობის აღკვეთის მიზნით მუშაობას მომავალშიც აქტიურად გავაგრძელებთ. ნიშანდობლივია, რომ მონიტორინგი ხორციელდება თანამედროვე ტექნოლოგიების, ვიდეო ხაფანგებისა და დრონების მეშვეობითაც. მთელი ქვეყნის მასშტაბით პატრულირებას ახორციელებენ როგორც ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლები, ასევე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლები. ამ დრომდე თელავის საავადმყოფოში რჩება კახეთში ავარიის დროს დაშავებული 13 ადამიანი. მათ მრავლობითი დაზიანებები და მოტეხილობა აღენიშნებათ. ექიმების ინფორმაციით გრძელდება შესაბამისი გამოკვლევები. ავტოსაგზაოს შემთხვევა გუშინ ყვარელში ნეკრესის მონასტრის მიმდებარედ მოხდა. მიკროავტობუსს, რომლითაც ერთ-ერთი კომპანიის თანამშრომლები გადაადგილდებოდნენ, საპირისპიროდ მოძრავი მსუბუქი ავტომობილი შეეჯახა. ადგილზე მობილიზებული იყვნენ პოლიციის, სამაშველო და სასწრაფო დახმარების ჯგუფები. ავტოსაგზაოს შემთხვევის შედეგად თელავის რეფერალურ ჰოსპიტალში შემოყვანილია 13 დაშავებული. ამ ეტაპზე მათი მდგომარეობა სიცოცხლეთა შეუთავსებელი არც ერთ მათგანთან არ არის სიტუაცია. დაზიანებები აღენიშნებათ უფრო კანის ზედაპირული ექსკორიაციები, ასევე თავის დახურული ტრავმები. არის რამოდენიმე მათგანთან ტრავმული მოტეხილობები, ზედა და ქვედა კიდურის ტრავმა, რომელიც საჭიროებს ქირურგიულ ჩარევას. მიმდინარეობს პაციენტებთან ამ ეტაპზე კვლევა როგორც ლაბორატორიული, ასევე ინსტრუმენტული და დაკვირვება და მონიტორინგის რეჟიმში იმყოფება 13-ვე პაციენტი. დაკვლავ ხარკოვი ოკუპანტებმა ქალაქს ისევ დრონებით შეუტიეს. იყო 12 აფეთქება, არიან დაჭრილები, მათ შორის რამდენიმე ბავშვია. განადგურებულია სასწავლო დაწესებულებები, საბავშვო ბაგაბაღები, ათობით ავტომობილი, საცხოვრებელ ბინებში ჩამსხვრეულია მინები. ოდესაში გამართულ სამიტზე უკრაინის პრეზიდენტმა რუსეთის გეგმებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ მოსკოვი ოდესის ხელში ჩაგდებას აპირებს, რის შემდეგაც ის მოლდოვასა და რუმინეთის საზღვრებამდე მივა. 12 ქვეყნის ლიდერი ესწრებოდა, მათ შორის მოლდოვისა და რუმინეთის პირველი პირები. საკუთარი მმართველობის პერიოდში უკრაინაში პირველად ჩავიდა სერბეთის პრეზიდენტი ალექსანდრ ვუჩიჩი. პროტესტი არ წყდება შეერთებულ შტატებში. ლოს-ანჯელესში რამდენიმე დღის განმავლობაში 400-ზე მეტი ადამიანი დააკავეს, ძირითადად კომენდანტის საათის დარღვევისა და გზების გადაკეტვის გამო. არეულობის დროს ქალაქში 23 ბიზნეს ობიექტი გაიძარცვა. ვანდალიზმით მიყენებული ზიანის ოდენობა მილიონობით დოლარს აღწევს. ბოლო 4 დღის განმავლობაში კალიფორნიიდან დაწყებული პროტესტი გაფართოვდა და უკვე 13 შტატი მოიცვა. მომიტინგები უარს ამბობენ დაშლაზე, უცვლელია მათი მოთხოვნაც შეწყდეს დონალდ ტრამპის ინიციატივით დაწყებული რეიდები, რომლებიც არალეგალურად დასაქმებული მიგრანტების ქვეყნიდან გაძევებას ითვალისწინებს. თავის მხრივ საკუთარი გადაწყვეტილების შეცვლას ამერიკის პრეზიდენტი არ აპირებს. დღეს ამბების ნახვას ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.g შეძლებთ. კურიერი პირდაპირ ეთერში მუშაობას 12 საათზე დაუბრუნდება. მე კი ამით გემშვიდობებით. კარგად.